კლავ საქართველოს პატრიარქის 17687 ნათლულს დღეს კიდევ 784 შეემატება საყოველთაო ნათლობა სამების საკათედრო ტაძარში გამართება. ეს ნათლობის 31 ეტაპია და ის დღის მეორე ნახევარში დაიწყება. პატარებელ ღვთისმშობლის მშობლებს, ღვთისმშობლის წმინდა იოაკიმესა და ანას ხსენების დღეს მოინათლებიან მონათლულებს საჩუქრად, ნათლობის მოწმობა, სახარება, სანთლები და ჯვარი გადაეცემათ. ნათლობის დასრულების შემდეგ დაახლოებით 20 საათისთვის ტაძარში პატრიარქი მიბრძანდება და მონათლულებს დალოცავს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორეს საყოველთაო ნათლობის 31 ეტაპი გამართება დღეს სამების საპატრიარქო ტაძარში და მოინათლება 734 ბავშვი. ნათლობა დაიწყება დღის მეორე ნახევარში, ხოლო პატრიარქ აქამდე ყავდა სულ 17 687 ნათლული.